მოგესალმებით, მე თამუ ნაუჩიძე ვარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. NDI-ის კვლევის მიხედვით, ახალციხეს ყველაზე ცუდი მაჩვენებელი წყლის ხარისხთან დაკავშირებით აქვს. გამოკითხულთა 95% სასმელი წყლის ხარისხს არ ენდობა. არადა ქალაქში ბოლო 10 წლის განმავლობაში ამ მიმართულობით მილიონობით ლარი დაიხარჯა. დღეს ჩვენ სწორედ წყლის ხარისხსა და მასთან დაკავშირებულ პრობლემებთან დაკავშირებით ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმრები კი გახლავთ მომხმარებელთა დახმარების ცენტრის ხელმძღვანელი ეპიდემიოლოგი ეთერ ზედგინიძე და ასევე დემოკრატ მეცხთა კავშირის დირექტორი გიან დღულაძე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. სამწუხაროდ წყალმომარაგების კომპანიაში გადაცემაში მონაწილეობაზე უარი გვითხრეს და განაცხადეს, რომ წყალმომარაგების ხელმძღვანელს, რეგიონული ფილიალის მენეჯერს არათუ გადაცემაში მონაწილეობა, არამედ კომენტარის გაკეთებაც კი ეკრძალება და ჟურნალისტები ნებისმიერ კითხვაზე პასუხს მხოლოდ ცენტრში მივიღებთ და გადაცემაში მონაწილეობაზე ამ საკითხთან დაკავშირებით უარი გვითხრეს ქალაქის მერიაშიც. ბატონო გია, თქვენგან რომ დავიწყოთ, 2004 წლიდან გვესმის დაპირება, რომ ახალციხე მიიღებს 24 საათიან წყალმომარაგებას, თუმცა ამის მერე წლები გავიდა, მილიონობით ლარი დაიხარჯა ამ მიმართულებით, თუმცა იმაზე რომ აღარაფერი ვთქვათ, რომ არ გვაქვს 24 საათიანი წყალმომარაგება, რაც გვაქვს სასმელად ისიც უვარგისია. როგორ ფიქრობთ, რატომ, რასთან გვაქვს საქმე? მოგესალმებით. მოდი ჯერ თავიდან განვასხვაოთ ერთმანეთისგან ორი სხვადასხვა რამე. ეს არის წყლის ხარისხი ერთი, ეს აბსოლუტურად სხვა საკითხია და აბსოლუტურად სხვა საკითხია 24 საათიანი წყალმომარაგება. მოდი რეალურად ვთქვათ ის, რომ იმ პერიოდთან დაკავშირებით, არ ვიცი ახლა რამდენ წელზე აქ საუბარი, მაგრამ ახალციხე წყლის მდგომარეობა შედარებით გამოსწორებული არის ზოგიერთი უბნები, სადაც 24 საათიანი წყალმომარაგებაც არის ფაქტია. ამას ვერ უარყოფ, გაკეთდა მსგავსი რაღაცეები, მაგრამ სამწუხაროდ წყლის ხარისხი დღემდე მოითხოვს გამოსწორებას და ამისი არაერთი ფაქტი არსებობს, როდესაც მოსახლეობა უკმაყოფილებას გამოთქვამს, განსაკუთრებით აი ამ პერიოდში, როდესაც ხელს შემოდგომა მოდის და წვიმები იწყება ამ წყლების ამღვრევა, წყალს უჩდება რაღაცა მუქი ფერი, მოყვება გარკვეული ნალექი და ეს კიდევ სხვა საკითხია. მე მესმის, რომ ეს ყველაფერი ახლა ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. მესმის ისიც, რომ საკმაოდ მოძველებულია წყლის სისტემა ქალაქში და გამოსაცვლელია, ხო? ისიც მესმის, რომ ამ წყლის სისტემის მილიონობით ლარი დაიხარჯა მიმართულებით, ბატონო გია. თუ შეიძლება აი მაყურებლისთვის რომ განმარტოთ, 2004 წელს წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაციისთვის გერმანიის რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკმა და გერმანიის ტექნიკური თანამშრომლობის ორგანიზაციამ 1.200.000 ევრო გამოყო. მოგვიანებით 2009 წელს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან 1.754.600 ლარი დაიხარჯა, ხოლო 2010 წელს ამავე ფონდიდან გათვალისწინებული იყო 97.646 ლარი, რაც ჯამში 5 მილიონს შეადგენს. თუმცა დღეს ისევ იგივე პრობლემაზე ვლაპარაკობთ, გავიდა უკვე ამასობაში 10 წელი. აი ამ პროექტებთან თავის დროზეც ჰქონდა პრობლემა, არ ვიცი ვინმეს თუ ახსოვს, მაგრამ მაშინდელ რეგიონის ხელმძღვანელობასთან ხელმძღვანელობებთან კამათიც კი მოგვივიდა ამ გერმანიის ბანკის მიერ გამოყოფილ თანხაზე და ამ პროექტის განხორციელებაზე, მაგრამ ისევ ვამბობ, რომ ეს ორი აბსოლუტურად სხვადასხვა პრობლემაა. წყალმომარაგება არის ეს ერთი საკითხი და დღეს რატომღაც წყალმომარაგების კომპანია ცდილობს და ამ პროექტებს მიმართავს იქითკენ, რომ კონდეს ხალხს წყალი, მაგრამ არავინ არ ფიქრობს იმაზე, რომ წყლის ხარისხი იქნას დაცული. ამაზე მინდა მე უბრალოდ ამ თუ საუბარ და ისიც მესმის, რომ წყალმომარაგების კომპანია ისევ ამბობ, აბრალებს შიდა ქსელს წყლის ხარისხს. ნუ ამაზე ალბათ მოგვიანებით ვისაუბროთ, მაგრამ ესეც საკმაოდ დიდი პრობლემაა და ისეთი ქალაქისთვის, ახლა იდეაში 30000-იანი ქალაქისთვის, როგორც ახალციხეა და ისეთი გაფანტული ქალაქისთვის, მოდი რეალურად ვთქვა, რომ თუნდაც ეს 5 მილიონი არ არის ის თანხა, რომელიც ამ პრობლემას თავიდან ბოლომდე მოაგვარებს. მე უბრალოდ ვფიქრობ, რომ უფრო ეფექტურად შეიძლებოდა ამ თანხის გამოყენება და დაუშვათ დღეს არსებული პრობლემების ნახევარი პრობლემი ნამდვილად გვექნებოდა ამ თანხას დახარჯავდნენ თუ არა, მაგრამ საუბარია იმაზე, რომ გვექნებოდა იმ პრობლემების ნახევარი, რაც დღეს გვაქვს. დიდი მადლობა. ქალბატონო, თქვენ გაქვთ უამრავი კვლევა
გატარებული წყლის ხარისხთან დაკავშირებით, თუმცა ვიდრე ამას გკითხავდეთ უშუალო წყლის ხარისხზე ვიდრე ვისაუბრებდეთ, თქვენ როგორ ფიქრობთ, როცა მილიონობით ლარი იხარჯება ქალაქში, ისევ რიგით პირველ პრობლემა და პრიორიტეტად რატომ რჩება წყალი? თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? დიახ, რა თქმა უნდა, ამას ჩემს ამჟამად ხსენებულ სამსახურთან ცოტა ნაკლებად აქვს შეხება, მაგრამ მაინც ვიტყოდი, რომ წლების განმავლობაში მუშაობდი მე სანეპიდ სადგურის მთავარ ექიმად და აი მაშინ კი მართლა კონტროლებდი წყალს, როცა წყალკანალი აკეთებდა ყოველდღიურ კონტროლს ქიმიურს და ბაქტერიოლოგიურს ქალაქის სასმელ წყლებზე. ეს ტექნიკური რეგლამენტის თანახმად ეხლაც ასეა, მათ აქვთ ყველა უბნები, წერტილები, სადაც კეთდება ქიმიური, მოკლე ქიმიური და ბაქტერიოლოგიური ანალიზი და კვირაში ერთხელ მე ვაკონტროლებდი ყველა წყალსადენის ქსელის წყალს. თქვენ ბრძანეთ, რომ 5 და 6 მილიონი დაიხარჯა თუ რა ვიცი რამდენი, მაგრამ გავიხსენოთ მაშინ, როგორ მოგდიოდა წყალი ონკაში. საერთოდ არ მოგდიოდა, ყველას ჰქონდა აუზები და ასე შემდეგ. წინ გადაიდგა ნაბიჯი, იმიტომ რომ მაშინ ჩვენ ვიღებდით სასმელად მტკვრის ფილტრაც და ფოცხოვის ფილტრაც, რომელიც იქაჩებოდა წყალსაქაჩებით და უზარმაზარეთ იხარჯებოდა. ეხლა წყალი მოდის თვით დინებით და ფაქტიურად წყაროს წყლები შეერთდა და ურავლის წყალი ამარაგებს მთელ ქალაქს. ეს წინ გადადგმული ნაბიჯია. ის წყალი იყო ხისტი, ეს წყალი არის რბილი წყალი, როცა ეხლა გავიწყეთ. ეფექტურად დაიხარჯა ეს მილიონები ქალბატონებმა? ძალიან კარგად დაიხარჯა, მაგრამ ერთი ნაკლი მოყვამას ის, რომ როდესაც და სათაო ნაგებობების დამატება, იქ სადაც 11 წყაროს წყლის ნაცვლად თუ არ ვწდები, ნაკრები შეიკრიბა და ის არაკმაყოფილებდა დებიც, მე თვითონ ღია წყალსატევის წყალი შეუერთდა ამას და იქ სწორედ მისი თვით გაწმენდის რაღაც პროცესებში, სადაც უნდა მოხდარიყო სალექარების და ქვიშის ფენები და ასე შემდეგ და ფილტრები. აი აქ რაღაცა დააკლდა ამას, იმიტომ არის, რომ მების დროს და ცუდი ამინდების დროს ადგილი აქვს შემღრევას. თორემ ეს წყლები, რომ ისე ძველ სისტემაზე ყოფილიყო, არანაირი ბიუჯეტის თანხა არ გაუძლებდა დენის თვალსაზრისით. მე ფიქრობ, რომ აქ არის დიდი ნაკლი. მეორე ქსელის დიდი ნაკლი შეიცვალა, მაგრამ რა თქმა უნდა არ გამოცვლა ქალაქის ქსელი. დიდი მადლობა. ვიდრე NDI დადებდა კვლევას, მანამდე კიდევ ერთი კვლევა ჩატარდა ქალაქში, ეს იყო ზაფხულში, ასეთმა ორგანიზაციამ, კომუნალური სერვისის მომხმარებელთა სამოქალაქო ინტერესების დაცვის კომპანია, აი ამ კომპანიამ ჩაატარა კვლევა იმის შესახებ, თუ რომელი სერვისის მიმწოდებლებს ენდობიან ახალციხელები და რომელი სერვისის მიმწოდებლებს არა. ამ კვლევის ჩატარებისას პარტნიორი თქვენც იყავით, ბატონო გია, და მაშინაც ცუდი შედეგი ჰქონდა ახალციხის წყალმომარაგების კომპანიას. 120 გამოკითხული მოქალაქიდან უმრავლესობამ სწორედ წყალმომარაგების კომპანიასთან დაკავშირებით გამოთქვა პრეტენზია. ამის შემდეგ თქვენი ორგანიზაცია უკვე დაინტერესდა წყლის ხარისხითაც. ბატონო გიორგი, რატომ დაინტერესდით უკვე წყლის ხარისხითაც და რა გიჩვენათ კვლევამ? პრინციპში წყლის ხარისხი დაინტერესება იყო თვითონ იმ ჩვენი ახალგაზრდული ჯგუფის, ახალგაზრდების იდეა. ერთ-ერთი თემა დაუშვათ ესე, რომელსაც ესა ახალგაზრდები ახორციელებენ და აკეთებენ, მათ აინტერესებდათ, დაინტერესათ გადაემოწოდინათ წყლის ხარისხი, გაეგოთ რამდენად იცის მოსახლეობა იმ უფლებების შესახებ, რასაც ანიჭებს კანონი, და გარდა ამისა აინტერესებდათ კიდევ რეალურად რისი გაკეთება შეიძლება იმისათვის, რომ ეს არსებული მდგომარეობა გამოსწორდეს. Ну, ამისათვის ელემენტარულად მოხდა კანონმდებლობის შესწავლა პირველ რიგში და ჩვენ და გასახარა დაგმოვაჩინეთ საქართველოს მთავრობის დადგენილება, აი ზუსტად ეს არის 58 დადგენილება, კი ბატონო, 2014 წელს მიღებული სხვათა შორის, რომელიც აქამდე არ არსებობდა და რეალურად უნდა ვთქვა, რომ ეს არის ძალიან კარგი, რომელიც პირდაპირ განსაზღვრავს წყლის ხარისხს, პირდაპირ ავალდებულებს წყლის მომწოდებელ კომპანიას, თუ რა უნდა გააკეთოს და როგორ უნდა გააკეთოს, და პლუს ამას განსაზღვრავს იმ სტანდარტებს, რა სტანდარტებშიც უნდა შედებოდეს წყალი. Ну, რახან დასაწყისთვის ქონდა ჩვენ ეს ყველაფერი. აქედან გამომდინარე, მე ქალბატონ ეთერის მიმართეთ და ევრაზიის ფონდის დაფინანსებით არის, ხო, თუ არ ვცდები, ეს თქვენი პროექტი და მოხდა ქალაქის რამოდენიმე წერტილში წყლის იმ შესახება და შესწავლა.
პრინციპში ეს იყო ეგრეთ წოდებული პიტიეტაშკები, ეს იყო რუსთაველის ქუჩა, თამარაშვილი და ხანსტელი. ხო. რა აჩვენა კლებს? ამ შემთხვევაში იდეაში ორ ადგილზე წყალი აღმოჩნდა ნორმის ფარგლებში და ორ ადგილზე აღმოჩნდა დარღვევები ამ წყალთან დაკავშირებით. ხუთსართულიანი მისასახლებაში აღმოჩნდა რომ ნახავ ხუთსართულიანებში იყო ამიაკი ორჯერ მეტი, თუ არ ვცდები, დიახ, დიახ, ამიაკი იყო ორჯერ მეტი და პერმანგანატული ჟანგბადობა იყო რუსთაველის ქუჩაზე მაღალი, 3 ან 2.84 იყო. ну, в принципе, перманганტული ჟანგბადობა არ არის ისეთი დარღვევა, როგორც სპეციალისტები მოგვითხრეს, ეს არის. ეს ეთერი აგვიხსნის ამას. კი, ეს არის უბრალოდ, ხო, გარემო, რომელიც ხელს უწყობს ბაქტერიების გამრავლებას, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მაინც და მაინც ეგ ბაქტერიებია, მაგრამ აი ამიაკის ორმაგი დოზა, ეს მე ვფიქრობ, როგორც აგვიხსნეს, უფრო სერიოზული პრობლემაა. და უფრო საინტერესო მონაცემებს მოგაზვეს ახლა ქალბატონ ეთერს მივაწოდებ. ეს მონაცემები, რომელიც ჩვენ მოთხოვეთ წყალმარაგების კომპანიას ბოლო 3 თვის განმავლობაში წყლის ხარისხთან დაკავშირებით. ამასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ ცოტა მოგვიანებით წყალმარაგების კომპანიის შესახებ. ქალბატონ ეთერ რო აგვიხსნათ, რას ნიშნავს ის დარღვევები, რაც ბატონმა გიამ განაცხადა, რამდენად სახიფათოა ეს მოსახლეობისთვის? ფაქტიურად ჩვენ გამოვიკვლიეთ, ჩვენ როცა მოგვართეს მომხმარებლებმა გამოვიკვლიეთ ჯერ მიკრობული შემადგენლობა და რა თქმა უნდა ნაწლავის ჭირი, რომელიც ადრე იყო დასაშვები ნორმა ერთ ნაწლავის ჭირის და ეხლა ნაწლავის ჭირი არ შეიძლება იყოს სასმელ წყალში აი ტექნიკური რეგლამენტის მიხედვით, რომელიც ბატონმა გეამბრძანა. თქვენ წარმოიდგინეთ, არც ერთ ნიმუში ნაწლავის ჭირი არ იყო. ამავე დროს მიკროკოლონიის წარმოქმნელი მიკრობთა რაოდენობა, რომლებიც არის 100 ნორმა გარკვეულ რაოდენობის წყალში, იყო ნორმაზე დაბალი. ყველგან თითქმის 80 იყო, ერთგან 30, 40 და ასე შემდეგ და ფაქტიურად თითქმის ამის მეც გამეპარა ეს დარღვევა. 0.08% ჟანგბადობის მომატება ეს არ არის რა თქმა უნდა დიდი დარღვევა, მაგრამ სასურველი რო არ ყოფილიყო და რა თქმა უნდა ამიაკი არასასურველია. ნუ ამიაკის რაოდენობის მომატებას მე ვხსნი იმით, რომ შეიძლება თვითონ შენობას ჰქონდა პრობლემა და არ ვადინეთ წყალი, არ ვადინეთ წყალი. საერთოდ წესით, სანიტარული წესის მიხედვით, საანალიზო დაღებისას და ასალებათაც როცა გვინდა სასმელი წყალი, სასურველია ონკანი გავხსნათ ცოტა ხანს, გამოვდენოთ ის წყალი, რომელიც არის დაგროვილი მილებში, იქ სადაც შეცვლილი წარ არის ვთქვათ და შემდგომ მივიღოთ ან დასალებად, ან საანალიზო და ასე შემდეგ. მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს იყო საგანგაშო დარღვევა, იმიტომ რომ იყო წყლები ქალაქში, როცა ჩვენ მოგვართეს მომხმარებლებმა, სადაც იყო ნაწლავის ჭირი, იყო მომატებული რაოდენობა და ეს ძალიან ბევრი კვლევა გაქვთ ჩატარებული, ზოგადად რა ვითარება გვაქვს ქალაქში? იცით რა, მე ვერ გეტყვით, მე ნამდვილად არ მაქვს მაგის თქმის უფლება, რომ გამოვაცხადო, იმიტომ რომ მე მომხმარებლის შეკვეთის შედეგად თქვათ გასულ წელს ავიღეთ ჩვენი ინიციატივით, თუ არ მახსოვს, 3 უბანი ქალაქის და მე გადავამოწვეთ ისევ 3 უბანი და დარღვევები არ იყო, ეს იყო აპრილი ისტვე თქვათ. ეხლაც რაც ჩვენ ავიღებთ ეს ნიმუშები, ნაწლავის ჭირი იყო მხოლოდ ასპინძის ქუჩაზე და მიკუტიშვილის ქუჩაზე, ერთ ლოკალურ ადგილზე იყო დაზიანებები და თვითონ წყალკანალმა გთხოვა, რომ დავხმარებოდით ლოკალიზაციის მოსაძებნად, სად იყო დაზიანება და ესეც გამოვიკეცით ოპერატიულად და ერთ-ერთ დაწესებულებას წყალკანალმა თითქმის ერთ დღეში აღუდგინა ქსელი, სხვა ხაზი გაუკეთა იმისათვის, რომ ეს იყო ბავშვთა დაწესებულება და იქ არაფერი რო არ მომხდარიყო, მშობლებს მექონდათ წყალი დასალევად და ასეთი მამოსწორება მოხდა. მე რეალურ სახეს ვერ გეტყვით რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემს მიერ ჩატარებული კვლევით ორ შემთხვევაში იყო ნაწლავის ჭირი. რა შეიძლება გამოიწვიოს? რა შეიძლება გამოიწვიოს ნაწლავის ჭირმა? რამდენად სახიფათოა? დიარეა შეიძლება გამოიწვიოს, ну, დიარეას ნაწლავთა აშლილობას ნიშნავს. მე ვერ ვიტყოდი, რომ თქვა ქალაქში
რავენა წლავთა აშლილობა იყო და მიუხედავთ ისა რომ ცხელი ზაფხული გავიარეთ იმიტომ რომ მსგავსი დაავადებები არ არის დაფიქსირებული არსა და ღმერთთან უკნას ეს ისეთი შემთხვევა იქნებოდა რომ ვერც დამალავ და ვერავინ და ვერაფერი ხომ არ გადაგიმოწმებიათ ეს თქვენ და უშოთ გამოიწვია თუ არა რაიმე კი რა თქმა უნდა მე ხომ ასეთი დაბინძურებული წყალი რეგიონის ჯანდაცვაში ვშავ მაგრამ რაიონ ქალაქის ჯანდაცვა რაიონულ ჯანდაცვაში მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივ ჯანდაცვაში მაგრამ ეს რომ ყოფილიყო ეს არ დარჩებოდა არავისთვის მიღმა აუცილებლად ესეთი ჭირი არასდროს თავს არ მალავს მეორეც მინდა ვთქვა რომ მე მაინც ვფიქრობ რომ წყალ მომანარგების კომპანია ძალიან სერიოზულად ეკიდება ამ საქმეს და აი პირდაპირ რამოდენიმე ჯერ ბატონიგიაც კი მოვიდა აი როცა გვაინტერესებდა ბატონიგია ბაგინაშვილი სადაც იყო შემთხვევები ნაწლავის ჭირის თვითონ პირადად დაინტერესდა აი ხო წამოყო კიდე გადავაკო მე არ შეიძლება მაგრამ აი ასე და მეორეც ასე თუ ისე რაღაცა ქლორირების საკითხი მეტნაკლებად მოწესრიგებული აქვს რამდენადაც ვიცი შეიძლება ის ნორმით არ ხდება მაგრამ მაინც როცა კი ავიღეთ ჩვენი მუშები დარჩენი ქლორი მართალია ნორმაზე დაბალი იყო ყველა ნიმუში მაგრამ მაინც აღინიშნებოდა ანუ თუ ქლორირებასაც უკეთებენ გარკვეულად ჩიდაქსელის წესრიგდება მაინც რატომ გვაქვს ის დარღვევები რასაც ხებულობ ხოლმე კვლევის შედეგად აი მაგალითად ერთ-ერთი დაწესებულება რომელიც მე ვთქვი რომ მისი მიმდინარე შეკეთების ჩატარების დროს ბაშთა დაწესებულება ისე მოხდა რომ სარდაფში და ჩავა რო ვერ მიუდგები სარდაფში იყო მოყოლილი მილი და ავარიული იყო და ვერავინ ვერ ახერხებდა უნდა დაენგრიათ იატაკი და ამოენგრიათ და თვითონ წყალკანალმა ეს სისტემა ისე შეცვალა რომ ახალი ხაზი გაუკეთა ზემოდან გაუკეთა გასაგებია ეფექტები არის ანუ ისე შიდა ავარიებია საუბარი თვითონ რამდენადაც ვიცი ეს ორგანიზაცია არ აგებს პასუხს ქსელისდან გაყვანილი მოსახლეების ანუ საუბრობთ იმ მონაკვეთზე რომელიც რომელზე პასუხისმგებელიც არის კონკრეტული მაცხოვრებელი და არა დაუშვათ სახელმწიფო წყალმომარაგების კომპანია დიდი მადლობა სამხრეთის კარიბჭემაც ჩაატარა გამოკითხვა მოსახლეობაში რამდენად ენდობიან ისინი წყლის ხარისხს ან იციან თუ არა იმ წყლის შემადგენლობა რასაც მიირთმევენ მოდით ვნახოთ გამოკითხვა და დაუბრუნდებით ისევ სტუდიაში იყენებ თუ არა უკანის წყალს სასმელად და დაუჭები ხარ თუ არა მის ხარისხს სამხრეთის კარიბჭემ ახალციხეში ადგილობრივები გამოკითხა. აუნგანის წყალს ვიყენებ, რა თქმა უნდა, მაგრამ მის ვარგისანებას დარწმუნებული არ ვარ, იმიტომ რომ არც ლაბორატორიული შემოწმება გაკეთებული ამაზე და არც არავის არ გაუსინჯია. და ხანდახან ყოფილა შემთხვევები, რომ რაღაცა ისინი გამოყოლია ნაგვის სახით პატარა. და ბავშვებისთვის ყოველ შემთხვევაში ვყიდულობ მე წყალს 4 პატარა ვასახში. და ბევრჯერ მცელი ატკივებია და ბევრჯერ დაგონია წყლის ბრალია თქო. თუკი ის არ დაიფილტრა, ან არ გასუფთავა და ისე არ მიიღო ადამიანმა, ხო? ის ნამდვილად სახიფათო არის. კი, რა ვიცი, მოყოფილები ვართ ჩვენი წყლით. არა, არ ვიყენებ. რატომ? იმიტომ რომ სასმელად ვარგისიანი არ არის. ბევრი აღმოჩენილია სულ ბაქტერიები, ბაცილები და რა ვიცი, ერთი შეხედვითაც ჩანს რომ არ არის ვარგისი. ძალიან კარგი წყალი გვაგენო თვალი. არ შეიძლება რომ თქვა წყვილი რა არო იყვიან. ვარგისიანიც არის. აი წყალია რომ ხრა ისე ცუდი არა, არის დრო რო ცუდი მოდის. ეხლა არის ძალიან კაი. სასმელად იშვიათად, როცა სუფთა არის, თორე ისე ყიდით წყალს. სოკი ონკანი დასავწყას არა რასდროს არ ადამი მოწმებია რომ ვარგისიანია თუ არა როგორც ნახეთ, მოსახლეობის ნაწილმა არ იცის, რომ სასმელი წყალი, რომელსაც მიირთმევს, არის უვარგისი. მიუხედავად იმისა, რომ წყალზე ჩატარებული ყველა კვლევის შედეგი, ბატონოგია, თითქმის ყველა კვლევის შედეგი საინფორმაციო საშუალებებით შუქდება, მოსახლეობა მაინც არ არის ინფორმირებული, როგორ სასმელ წყალს მიირთმევს. თუმცა წყალმომარაგების კომპანია ვალდებულია, რომ მოსახლეობას მიაწოდოს ინფორმაცია წყლის ხარისხისა და მისი შემადგენლობის შედეგად. კი ბატონო, იგივე თქვენ რომ კვლევა ჩაატარეთ,
მაგალითად იგივე თუ რომელიმე კვლევა ჩაუტარებია ქალბატონეთერის უწყებას და სამსახურს, აბსოლუტურად ყველა კვლევა, მაგალითად სამხრეთის კარიბჭეს, ყველა გაუშუქებია. თუმცა მოსახლეობა მაინც არ არის, ასე ვთქვათ, ბოლომდე ინფორმირებული. ვიცით, რომ თქვენ დაინტერესდით, თუ რა ფორმით აწვდის ინფორმაციას წყალმომარაგების კომპანია მოსახლეობა იმის შესახებ, თუ როგორ წყალს მიირთმევენ. რა მიიღეთ პასუხად, რომ გითხრათ? იდეაში ჩვენ მოგწერეს წერილი, რომ ნუ პირველ ეტაპზე გვითხრეს ესე, რომ წყალი ნორმაშია და არანაირი მონაცემები და უშუალოდ ამისთვის დასადასტურებლად არ არის საჭირო. მე როდესაც მივუთითეთ კონკრეტული კანონის მუხლი და მოვითხოვეთ, რომ აი კანონის შესაბამისად ვალდებულები არიან ნებისმიერ მომენტში გაცენ საჯარო ინფორმაცია, მოგვაწოდეს ბოლო სამითვის მონაცემები და არ ვიცი ახლა ქალბატონეთერთან მექნება ესეთი შეკითხვა, უფრო გამოცილი ადამიანი ესეთ საკითხში. ქალბატონეთერ შესაძლებელია თუ არა, რომ ქალაქის ყველა წყალსადენზე, ვიცით რომ რამოდენიმე წყალსადენით მარაგდება, სამი თვის განმავლობაში არც ერთზე 0.1-თაც კი არ იყოს გადახრა ნორმებიდან. რა თქმა უნდა, არ არის შესაძლებელი. ხო, ფაქტიურად მივიღეთ მონაცემები, სადაც აბსოლუტურად ყველაფერი არის იდეალურად, ყველაფერი, ყველა პარამეტრი არის ნორმის ფარგლებში. მაგრამ ეს თქვენ მანამდე მიმართეთ წყალმომარაგებს კომპანიას, ვიდრე კვლევას ჩაატარეთ. არა, მას შემდეგ რაც ჩვენ თვითონ ჩავატარეთ კვლევა. ანუ როცა უკვე შედეგი გქონდათ სახეზე. როცა შედეგი გქონდათ სახეზე. ჩვენ შევეცადეთ აი ამ შედეგთან მიახლოებული პერიოდის დოკუმენტები ამოგვეღო, როდესაც შეამოწმეს წყალი, აბსოლუტურად წყალკანალის მონაცემებში არის ყველაფერი ნორმაში. აი ზუსტად ეს, ხო, ზუსტად ეს არის, არ ვიცი, საკვირველი და ალბათ ამას ცოტათი მეტი მუშაობა ჭირდება და მუშაობთ ამ საკითხზე, რომ ჩვენ უბრალოდ უხეშად ბრმად 4 წერტილში მოვითხოვეთ სინჯის აღება და 4-დან 2 წერტილში აღმოჩნდა ნორმასთან გადახრა. წყალკანალი მუდმივად ატარებს წყლის შემოწმებას და ამ შემთხვევაში ყოველ შემთხვევაში გვეუბნებიან, რომ ყოველ ატარებს და სამი თვის განმავლობაში არც ერთი ნორმიდან გადახრა, არც ერთ პარამეტრში, თუნდაც ისეთ უმნიშვნელო პარამეტრში, რომელიც ქალბატონ მეთერი ბრძანა, რომ პერმანგანტული ჟანგბადობა არ არის, ხო, სასწაული და შესაძლოა არა 3 იყოს, არამედ 3.01 ან 0.2-ც კი, ოდნავი გადახრაც კი არსად არ არის. ჩვენ კლიენტ ჩავიართ ეს დოკუმენტები მიუხედავად ამისა, რომ მოსახლეობა ხშირად უჩივის ხოლმე, ხო, რომ წყლის ცუდ ფერს, ცუდ სუნს, აბსოლუტურად სუნი ფერი გემო ყველგან ნული წერია ამ დოკუმენტში. ესე იგი, მოგდის წყალი, რომელსაც არ აქვს არანაირი ლექი და ჩვენ ეს ყველაფერი გვეჩვენება, კი ბატონო, გვეჩვენება. და აქედან გამომდინარე, ჩვენ ახლა ვცდილობთ, რომ ზუსტად იმ სტანდარტების და იმ კანონების დაცვით, რომელიც საქართველოს მთავრობამ გაუსაზღვრა ყველა წყალმომარაგების კომპანიას, წყალმომარაგების კომპანიამ დაიწყოს აღნიშნული ინფორმაციის გამოქვეყნება. აქამდე გამოუქვეყნებია ეს ინფორმაცია, თქვენ ხომ ამაზე ითხოვდით პასუხს, ბატონო გია? აქამდე ჩვენ მოგვაწოდა წყალმომარაგების კომპანიამ ეს ინფორმაცია ელექტრონული სახით და გითხრა ესეთი რაღაც, რომ მოქალაქე თუ მოვა, ჩვენ ეს მონაცემები გვაქვს კომპიუტერში და შეუძლია მივცეთ. ეს არ არის კანონის მოთხოვნა, კანონი პირდაპირ თხოვს მეექვსე მუხლი ამ კანონის, სადაც პირდაპირ წერია, რომ წყალმომარაგების კომპანია ვალდებულია მოახდინოს მოსახლეობის ინფორმირება. რა სახით მოახდენს მოსახლეობის ინფორმირებას? გარეთ გამოაკრავს, ოჯახებში დაუგზავნის, სადმე რომელიმე პრესის საშუალებაში გამოაცხადებს. ეს თავიანთი საქმეა. ფორმა მასზეა დამოკიდებული, თავარია მოსახლეობა მივიდეს, აი თუ დაკვირვები ხართ, ძალიან ხშირად არის ხოლმე მედია საშუალებებში, რომ თბილისის წყალი აცხადებს, რომ დღეს შემოწმდა წყალი და არის ეს მონაცემები და ეს არის ის სტანდარტი, რომელსაც უნდა იცავდეს აბსოლუტურად ყველა კომპანია. ელემენტარულად ძალიან მარტივი საკითხია, ხო? წყალი არის ის პროდუქტი, რომელსაც მოიხმარს აბსოლუტურად ყველა ოჯახი და ყველა ადამიანი და პლუს ამას გამოიყენება უამრავი სხვა პროდუქტის დასამზადებლად, თუნდაც პურის დასამზადებლად, ხო? აი ღმერთმა დაგვიფაროს და სადმე რაღაც რომ მოხდეს და იმ წყლით დამზადდეს პური, შესაძლოა ის პურის წარმოებელი ჩავარდეს ცუდ დღეში და ძალიან ბევრი ადამიანს ვინც იმ პურს მოიხმარს, ხო? კი ბატონო. და როდესაც ელემენტარულად აი ქალბატონი ეთერი დამეთანხმება, თუ რომელიმე წარმოებელი, სასურსათო პროდუქციის წარმოებელი, არასტანდარტულ პროდუქციას უშვებს, მასში არის მეტი მინარევები ან მავნე ნივთიერებები, ხო, რაც დოზი
ამ შემთხვევაში ეს საწარმო შეიძლება დაიხუროს, დაჯარიმდეს, რაღაც სანქციები დაეკისროს. ამ შემთხვევაში წყალმარგების კომპანიას როგორ არაფერი, ისე რომ ინფორმაციაც კი არ მიაწოდოს მოსახლეობას რა. გითხრან ბატონო, რომ ეს არის ამ შემთხვევაში წყალი არის თუნდაც ამღრეული და გამოიყენეთ ტექნიკური მიზნებისთვის და კი ბატონო მოსახლეობას ეცოდინება, ექნებით ჩვენს დაზღვევულები და წყალმომარაგების კომპანიაც იქნება დაზღვეული, სხვას არაფერს არ ვითხოვთ ელემენტარულად. ვითხრან რომ აი ამ დღეებში არის მოიხმარეთ როგორც ტექნიკური წყალი და დამთავრდება. ეს მინდა ვკითხო სწორედ ქალბატონეთერს. ქალბატონეთერ, რას შეცვლის ის თუ მომხმარებელს ეცოდინება, როგორი ხარისხის სასმელ წყალს მოიხმარს იგი? რას ცვლის ეს ინფორმირებულობა, რაზეც ვსაუბრობთ ახლა? დიახ. ბატონო გია ზუსტად ბრძანა და მის დავეთანხმები რომ არ შეიძლება რომ სამი თვე აკეთო ახლა წყალმარაგების კომპანიას იმ ბრძანების მიხედვით აქ გრაფიკი გაკეთებული და ყოველ დღე იკლოს ბაქტერიოლოგიურად ქიმიურად სასმელ წყალს. არ შეიძლება რომ დარღვევა არ იყოს. როცა მე მაგალითად აგვისტოს თვეში 13 ნიმუში ავიღე, 13-დან 2-ში იყო ნაწლავის ჭირი რაც საგანგაშოა თქვა და დარჩენში 2-ში რომელიც ახალგაზრდა ჯგუფმა მომართა იყო რაღაცა გადახრები ქიმი ურ ანალიზში მე არ ვიტყოდი რომ ეს ანალიზები ისეთი მაგარია რომ აუ მეტიც არ შეიძლება არაპირიქით ეს ძალიან ძალიან ისეთი ანალიზებია სუსტი სამწუხარო ჩვენ ვერ შევძელით თბილისში წაღება ამ ნიმუშების იმიტომ რომ აკეთება მოკლე ქიმიური ანალიზი და არა ანალიზი მძიმე მეტალებზე თქვათ არ გაკეთებული მინერალიზაციაზე ეს ნიმუშები გავაკეთეთ ჩვენ ადრე ნუ რა თქმა უნდა იქ დარღვევები არისო პირიქით ითქვა რომ იქ მარილების მინერალური მარილების შემცველობა იყო ნორმაზე დაბალი და ეს არის რბილი წყალი. რბილი წყალსადენის წყალი არის რბილი წყალი. ნუ ეს კარგია მოსახლეობისთვის ნაკლები მარილების დანალექი გვექნება ორგანიზმში. მაგრამ ეს არ არის სწორი რომ არც ერთი დარღვევა არ არის. მე მაგალითად მიმაჩნია რომ დარღვევა რომელიც თვითონ თამიან სამზარეულოში აქვს, უნდა გამოცხადდეს და მოსახლეობას უნდა აუხსნათ რომ დღეს ეს წყალი არის ტექნიკური გუშინი, იქ იყო ავარია სადღაც და გთხოვთ ნუ მიიღებთ ან შეწყდება წყალი. რას გვარიდებს თავიდან მეტი ექნება წყალკანალის მიმართ. აი იგივე სიტუაცია, წყალი არ ვარგა, თქვა სადღაცკვების პროდუქტი არ ვარგა. ჩვენ მიჩვეული ვართ ეს არ ვარგა მოვითმინოთ. არ უნდა მოვითმინოთ. რეალურად ავიცილებთ რაიმეს თავიდან, რაიმე პრობლემას. ავიცილებთ იმ პრობლემას, რომ არ მივიღებთ დაბინძურებულ წყალს ერთი, მეორე არ ვიქნებით იცით ბრმები და გვეცოდინება რა ხდება. და მესამეც რა თქმა უნდა, ნაკლები დაავადებები იქნება. ხა მე ვთქვი, რომ არ აღრიცხულა, მაგრამ დღეს დიარეებს ახლა იქ ყველა მიცის რაღაცა სიყიდის დავლებს მორჩა და დამთავრდა. არ აღრიცხულა არ ნიშნავს, რომ არ არის. კი ბატონო, როგორც თქვენ სასურველია გახსნილობა ამ საკითხში, რასაც მე მაგალითად მოუწოდებდი ამ კომპანიის თანამშრომლებს, რომ უნდა იცოდეს მოსახლეობა. გახსნილობა, ანუ ის რაზეც საუბრობდით, რომ ის რაც კანონი რასაც კანონი ავალდებულებს, სწორედ ისე მოიქცე და მოსახლეობას ინფორმაცია მიაწოდონ. თქვენ არაერთხელ აღნიშნეთ, რომ სწორედ შექმნილი ავარიული ვითარება იყო პრობლემა და წყლის ხარისხის ესე ვთქვათ, დამაბინძურებელი. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია და მუნიციპალური განვითარების ფონდი ახალციხეში წყლის სისტემის რეაბილიტაციას გეგმავს და ევროპის საინვესტიციო ბანკის დაფინანსებით ამ რეაბილიტაციისთვის 2 მილიონი ლარი ხარჯება მიმდინარე წელს ახალციხეში. ამ 2 მილიონი ლარით ქალაქში 9 ქუჩაზე 9 დასახლებაში მოწესრიგდება წყალი და როგორც წყალმომარაგების კომპანიაში აცნობებენ სამხრეთის კარიბჭეს 6 ქუჩაზე უკვე რეაბილიტაცია დასრულებულია, დარჩენილია დანარჩენი ქუჩები. მე მინდა მოსახლეობას ამ ქუჩების შესახებ რომელია ეს ქუჩები ინფორმაცია მივაწოდო. ეს არის გრიგოლ ხანძთელის ქუჩა, თამარაშვილის, მთაწმინდელის, ფალიაშვილის, ჭყონდიდელის, ათონელის, ილია ხმალაძის, გურამიშვილის ქუჩა და ასევე ეს არის რაბათის უბანი. როგორ ფიქრობთ ბატონო გიორგი, აი ამ პროექტის დასრულების შემდეგ რა სურათი გვექნება სახეზე, რა შედეგს მივიღებთ? 2 მილიონი ლარი ეს არ არის ცოტა თანხა, საკმაოდ დიდ თანხაზია საუბარი. არა, მოდით ესე ვთქვათ, რა 2 მილიონი ლარი შეიძლება დიდ თანხა იყოს სხვა საქმისათვის, მაგრამ როგორც არის ინფრასტრუქტურული პროექტები, მით უმეტეს წყლის სისტემის რეაბილიტაცია, საკანალიზაციო სისტემის რეაბილიტაცია, გზის რეაბილიტაცია არ არის ეს დიდ თანხა. ელემენტარულად ძალიან მარტივია დაახლოებით ხო არ მინდა ციფრებზე, ამაზე უფრო სპეციალისტებმა ილაპარაკონ, უბრალოდ
მინდოდა მე თქვა რა დაждდებოდა 1 კილომეტრი მილის გამოცდა, მაგრამ კი ბატონო, ამ შემთხვევაში არ არის ეს დიდი თანხა, არ არის ეს სასწაული და არ არის ნამდვილად ეს ის ფული, რომელიც ახალციხეს ამ პრობლემას მოუხსნის ნამდვილად. ელემენტარულად შესაძლოა ამ ქუჩებზე გამოსწორდეს უბრალოდ წყლის მიწოდების სისტემა, ნაკლებად მოხდეს ხოლმე ნაკლების სიხშირეთი მილების დაზიანება, ცოტათი უფრო მეტი დრო კონდეთ წყალი დაუშვათ, გენაცვლად 2 საათისა კონდეთ 4 ან 6 ან ღმერთ მაკნას და 24 საათიან წყალმომარაგება, თორ დანარჩენ სხვას რამე განსაკუთრებულს ეს ვერ შეცვლის, იმიტომ რომ კონკრეტული ქუჩების რეაბილიტაცია. ეს იგივე ავარია ხომ აღარ იქნება, აღარ დაზიანდება ეს ახალი მილი ხშირად და შესაბამისად წყლის ხარისხიც იქნება უკეთესი, ხო? წყლის ხარისხზე მილები არ შეერევა მას არაფერი, რაიმე მავნენი ფთიერება თუნდაც. მილები მოქმედებს, მაგრამ მოქმედებს იმ ლოკალურ იმ ცირეუბანში, სადაც ეს მილი ზიანდება, ხო? არ შეიძლება მარტივია, ხო? მილი შედის რომელიმე უბანში, დაზიანდა იქ და ის ის წყალი უკვე ესე ვთქვა, დაბინძურებული წყალი შედის მხოლოდ იმ უბანში, ხო? ის დაბინძურებული წყალი უკან სათავეზე ვერანაირად ვერ წამოვა და ვერ შეერევა დანარჩენ სისტემას. პრობლემას ქმნის იმ კონკრეტული უბნის. ხო, იმ კონკრეტული უბნისთვის ქმნის და მაგას ვამბობ ზუსტად, რომ აუბნებს ეკნება ცოტათი უფრო ნაკლები პრობლემა, ვინემ ქონდა და რაც ნამდვილად კარგია, მაგრამ პრობლემა უფრო დიდია რა, ეხლა ნამდვილად არ მინდა ვიღაცას მართლა მოუთხოვო იმ სტანდარტების დაცვა ძალიან ხისტად, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში რეალურად ხვდები და ვიცი, რომ ძალიან დიდი თანხაა საჭირო იმისათვის, რომ ახალციხეში ეს პრობლემა მოგვარდეს. ეს პრობლემის მოგვარება უნდა დაიწყოს სათავიდან, სპეციალური საფილტრი და საქტურატორო ნაგებობები და ქალბატონმა ეთერი თქვა, რომ რაღაცა გარკვეულწილად არ გაკეთდა ისე, როგორც უნდა გაკეთებულიყო. პლუს ამას უნდა გამოიცვალოს აბსოლუტურად ქალაქის მთელი შიდა ქსელი, იმიტომ რომ ზოგ ადგილებში გასულ საუკუნის დასაწყისშიც კი არ გაკეთებული ეს წყლის სისტემა და ფაქტია, რომ და წყლის სისტემის გამოსვლა ავტომატურად იწვევს უკვე, რომ გზებიც უნდა გადაიგოს თავიდან და ეს არის ძალიან დიდი ხარჯებთან და ზუსტად აი ამიტომ სადაც წყალი ერთად დამხვევა, ზუსტად აი ამიტომ ვამბობთ, რომ ვიცით ეს პრობლემა, გვესმის ეს პრობლემა და ვიცით, რომ ახალციხეს სუფთად წყლის იმ სტანდარტული წყლის მოწოდება, რომელსაც კანონი ეთხოვს, ეს სიმყისიერად შეუძლებელია და ამაზე წლები და რამდენიმე ათეული მილიონია საჭირო. ამიტომ უბრალოდ ხოვთ წყალმომარაგების კომპანიას, რომ მოსახლეობას მიაწოდოს ის ინფორმაცია, რაც აქვს ამ წყლის ხარისხთან დაკავშირებით, რათა მოსახლეობა შეძლოს თავის დაზღვევა. თუ ჩემი რისკი საფასურად მე დავლევი წყალს, ეს ჩემი პრობლემა იყოს რა. და თუ მე წავალ და შევიძენ ბოთლი წყალს და იმას დავლევ და არ გავრისკავ იმის დალევას, ისევ ჩემი პრობლემა და ჩემი ხარჯი იყოს. ამაზეა საუბარი რა. უბრალოდ მოსახლეობას აქვს უფლება, კონდეს ინფორმაცია და წყალმომარაგების კომპანია ზვალდებულია გაცეს ეს ინფორმაცია. კი ბატონო, ბოლო კითხვა უნდა დავსვა. ქალბატონო, ერთი თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ამ 9 ქუჩაზე, 9 უბანში სასმელი წყლის მილების შეცვლა რა შედეგს მოგცემს და როგორც აცხადებენ 2016 წლისთვის უნდა დასრულდეს უკვე ეს რეაბილიტაცია სამუშაობები, შედეგი რა გვექნება წყლის ხარისხთან დაკავშირებით? შედეგი რა თქმა უნდა იქნება ამ ქუჩებზე, კარგი შედეგი გვექნება, იმიტომ რომ ნაკლებად იქნება ავარიული მდგომარეობები, მაგრამ ეს არ ხსნის პრობლემას, იმიტომ რომ სასურველია მთლიანად მოხდეს ყველაფრის შეცვლა, მაგრამ ესეც ძალიან რთულია, იმიტომ რომ უზარმაზარ თანხებთან არის დაკავშირებული, მაგრამ ივესალმებით რახან ასეთი ღონისძიებები ტარდება, ეს რაღაცა გარკვეულწილ პრობლემას მოუხსნის მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს. ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. როგორც უკვე აღვნიშნეთ, 2016 წლისთვის იგეგმება ამ პროექტის დასრულება და ქალაქის მერიც გვპირდება სწორედ ამ პროექტზე დაყრდნობით, რომ ქალაქში ამის შემდეგ უკვე ფაქტობრივად შეცვლილი იქნება მთელი შიდა ქსელი. ეს რამდენად შეცვლის წყლის ხარისხს ქალაქში არ ვიცით, თუმცა იმედი დავიტოვოთ, რომ შედარებით უკეთეს წყალს მიირთმევენ ადგილობრივები ამის შემდეგ. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ მომხმარებელთა დახმარების ცენტრის ხელმძღვანელი ქალბატონი ეთერ ზეგინიძე და დემოკრატ მესხთა კავშირის დირექტორი გიორგი ანდღულაძე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. დიდი მადლობა, რომ გიყურებთ. მე მომავალ პარასკევამდე გებშვიდობებით. ნახვამდის.